წელიწადზე მეტია უკვე ამ პროექტს ახორციელებთ. რაც დაიწყო პანდემია შარშან სადღაც მარტიდან აპრილიდან ყოველთვიურად ჩვენი დეპუტატები და თანამშრომლები რიცხავენ გარკვეულ თანხას ფონდში, რომელსაც ქვია სოციალური სოლიდარობისათვის და მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ქალაქებში, რაიონებში დევნილებს, რომლებიც გვიკავშირდებიან ან იქით უკავშირდებით, რომლებიც განსაკუთრებით დაუცველები არიან, სოციალურად დაუცველები, ჩვენ ასეთ ადამიანებს ვეხმარებით. თვეში დაახლოებით გამოდის ასეთ, რომ ნუ საშუალოდ 150-მდე ოჯახს ვეხმარებით. ახლა აჭარაში დღეს ჩვენ ვიყავით რამდენიმე ჩასახლებაში, ბათუმში ვიყავით 4 ჩასახლებაში, ეს არის მეხუთე ჩასახლება, დაახლოებით 150-მდე ოჯახს მივაწოდეთ. ეს ჩვენი ნობათი, ჩვენი ვალია ელემენტარული, რომ ხარში ამოუდგეთ ასეთ ადამიანებს. უფრო მეტიც, ჩვენ საერთოდ ყველა სახელმწიფო დაწესებულებას მოუწოდებთ, რომ შექმნან ანალოგიური ფონდები სოციალური სოლიდარობისათვის. ეს მაინც და მაინც დიდი პრობლემა არ არის, რომ თვეში 50 და 100 ლარი გადადოს ამა თუ იმ საჯარო მოხელემ და დაეხმაროს სოციალურად გაჭირვებულ ადამიანს. სოციალურად დაუცველს გაჭირვებულ ოჯახებს რასაკვირველია უნდა აღმოუჩინოთ დახმარებები. და ამას უნდა ვაკეთებდეთ არამხოლოდ ჩვენ, არამედ სხვა სახელმწიფო ინსტიტუციებიც. ამ ხალხს გავესაუბრეთ, მოვისმინეთ მათი ასე ვთქვათ პრობლემები. არის უმძიმესი პრობლემებიც და, მაგრამ მე გეტყვით ერთ რამეს, რომ აჭარაში გაცილებით უკეთესი მდგომარეობაა, მაგრამ აი ეხლა სადაც ჩვენ მდგევართ, აი აქ კი ძალიან მძიმე პრობლემაა უპირველეს ყოვლისა საცხოვრებლის, ესე იგი არაადამიანური პირობებია შექმნილი. ნუ რასაკვირველია, ჩვენ ამ ხალხს კიდევაც დავპირდით, რომ ჩვენ მათთან ერთად აუცილებლად ამოუდგებით მათ ხარში. მონაწილეობას ხებულობთ აქციაში, უმაღლეს საბჭოს მიერ ორგანიზებულ აქციაში სოციალური სოლიდარობისათვის, რომლის ფარგლებში ჩააქვის და ბათუმის რამდენიმე ობიექტში მცხოვრებ დევნილ მოსახლეობას სასურსათო პაკეტები გადაეცა. გარდა ამისა, ჩვენ შევხვდით დევნილებს, ვისაუბრებთ დევნილთა წინაშე არსებულ პრობლემებზე და დავსახეთ გზები მათი გადაწყვეტისათვის.